მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენს წინაშია ოშო ძენ ტარო და ჩვენ უნდა გავშალოთ ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე, ის რაც უნდა იცოდეთ. ესე იგი, მეკითხები ოშო ძენ ტაროს ინფორმაციას, რომელიც შეიძლება წუთი წუთზე მოხდეს. რა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოიჩქარის? აბა ვნახოთ. რას უნდა ელოდოთ? წუთი წუთზე, დღე დღეზე, რა შეიძლება მოხდეს? აბა ვნახოთ. დღეს საერთოდ რას ელოდებით? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ბოლოს შედგება ესეთი პროგრამა და მოგაწოდებთ იმ პროგრამას. ესე იგი, რას უნდა ელოდოთ? რა მოიჩქარის თქვენკენ, თქვენ ცხოვრებაში? როგორ გხედავთ ეხლა? ნახოთ აბა ეხლა როგორ გხედავთ? ეხლა როგორ გხედავთ? ნახეთ, თქვენ რაღაცას აცნობიერებთ, რასაც ამ ეხას ვერ ხედავდით, თქვენ ეხლა ამჩნევთ რაღაც თქვენს ურთიერთობაში, თქვენს ცხოვრებაში. ამ ეხას იყო ეს ინფორმაცია რაღაც თითქოს დაფარული, თითქოს ეხლა თვალი აგეხილათ და დაინახეთ, რომ ილუზიის მიღმა იყავით, ილუზიებში, ასე ვთქვათ. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება, ახალი ციკლი. ნერვიულობთ, ნერვიულობთ რაღაცასთან დაკავშირებით. შფოთვები გაქვთ ესეთი, მოუსვენრობა გაქვთ, რომ ისე არ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. მაგრამ თქვენ ხომ იცით, რომ თავარია ჯამრთელად ვიყოთ, კარგად ვიყოთ და ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი. აი, ეს უნდა გახსოვდეთ. და არის კიდევაც გამოსავალი. რვიანი აქ ჩანს რაღაცა სიტუაციასთან პირისპირ დადგომა, პირისპირ შეხვედრა, საუბრები, დიალოგი, რაღაც სიტუაციის გარკვევა. თქვენი სიმამაცე ჩანს აქ, თქვენი გაბედულობა ჩანს, გამბედაობა, ასე ვთქვათ. და აი ამ გამბედაობით ძალიან ბევრს მოიგებთ. თქვენ თავს ეკითხებით, რა ვქნა, ეს გამოიღებს თუ არა ნაყოფს? კი თუ არა, კი თუ არა, კი თუ არა, ბავ ნახოთ, კი თუ არა, პერსპექტივა, პერსპექტივა. თქვენ ცხოვრებაში დგება სიტუაცია, როცა აი რაღაც თავს აღწევთ, რაღაც თითქოს ერთფეროვნებას, თითქოს რაღაცა გაუგებრობას. და აი ამდენ ხანს იცით, რაღაც ილუზიაში იმყოფებოდით, ილუზიაში ამჯობინებდით ცხოვრებას და ეხლა ყველაფერი უფრო სხვანაირად იქნება. შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენს წინაშე ცხოვრება გადაიშლება მთელი თავისი პალიტრით, მთელი თავისი კარგი შესაძლებლობებით. თითქოს თქვენ ამას იმსახურებთ. სამყარო თქვენს გვერდით არის, თქვენთვის. და გიგზავნით ყველაფერს კარგს. აბა სიტუაცია, აი კი ბატონო, ნახეთ, აი აქ ჩანს თქვენი სულის წრთობა, თქვენი ანგელოზი. ძალიან ჯიუტად მიემართებით წინ, როგორც იცით, როგორ ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, ძალიან ამბიციური ადამიანი ხართ, რასაც იტყვით იმას ასრულებთ და ცოტარ იყოს არ უგდებთ ყურს თქვენს ფარველ ანგელოზებს. აი ეს არ უნდა გააკეთოთ. შინაგან ხმას უნდა მიაქციოთ ყურადღება. იცით როგორ არის? აი დაუშვათ თქვენსავ შეეკითხეთ, მე რომ ამ სიტუაციაში შევდგა ფეხი? თქვენსავ შეეკითხებით ჩუმად, მე რომ ამ სიტუაციაში შევიდე, როგორ ვიგრძნობ თავს? და წარმოიდგინეთ, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ ის სიტუაცია, ხო? ყველანაირად. მერე შემდეგ იმისი ნაბიჯები, შემდგომი ნაბიჯები, როგორ შეიძლება განვითარდეს ეს სიტუაცია, ხო? აუცილებლად თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, ან კის, ან არას. ან შეგაჩერებთ, ან მიგიშვებთ. გესმით? აი ამ შინაგან ხმას მიაქციეთ ყურადღება. თუ თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, რომ შეიკავე თავი, უნდა შეიკავოთ თავი. თუ გაგიშვებთ, მაშინ შეგიძლიათ თავისუფლად იმოქმედოთ. უბრალოდ საკუთარ ხმას, საკუთარ ინტუიციას უნდა მიაქციოთ ყურადღება და ეს უნდა ისწავლოთ. შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით, აბა ვნახოთ. სიტუაცია, რომელსაც ელოდებით, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ
ელოდებით სიტუაციას, რომელიც თქვენ დამსახურებულად მოიპოვეთ და თქვენ იმსახურებთ ამას, აი ამ შედეგს. Და ეს შედეგი არის, იცით როგორი? ყველანაირად თქვენი ჯგუფის სასწავლებელი არ არის, წარე შედეგი ნამდვილად არ არის. აი მე ახლა გაჩვენებთ, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს შედეგს, როგორ ხედავს შედეგი. შედეგი, რომელიც მოახდენს თქვენი ცხოვრების გასუფთავებას უარყოფითი ყველაფრისაგან. ყველაფრისაგან თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი ეტაპი. გასუფთავება ხდება როგორც ბიოველის დონეზე, ასევე ფიზიკური სხეულის დონეზე. ვერ გეტყვით, რომ ეს გასუფთავება იქნება ძალიან ესეთი მსუბუქი თქვენთვის გადასატანად, მაგრამ ღირს. ამ გასუფთავების მერე ვნახოთ, აბა რა გელოდებათ თქვენი, ისეთ განახლება ხდება, განახლება ბიოველის დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე. და ვნახოთ, აბა თქვენი წარმატებები, ნახეთ როგორი დაბალანსება ხდება, ენერგეტიკული დაბალანსება ენერგიების. ეს ყველაფერში აისახება, კარიერა, ბიზნესი, ფინანსებში, პირად ურთიერთობაშიც აისახება. ეს შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ინფორმაცია. თითოეული არკანი შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას. ეს არის ერთგვარი პროგრამა. მოდით ახლა შევეკითხოთ, რაზედაც ძირითადად ვსაუბრობთ თქვენ. თუ რისთვის უნდა იყოთ თქვენ მზად, რა მოიჩქარის თქვენკენ. აი შეიძლება წუთი წუთზე, შეიძლება დღე-დღეზე, ერთ კვირაში და ასე შემდეგ. მაგრამ უფრო აი რა მოიჩქარის, რა მოდის, რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ. მოდით ჯერ შევეკითხოთ თქვენი ენერგეტიკული ველი. როგორ ხედავს თქვენს ენერგეტიკულ ველს? როგორი ველი გაქვთ? ველი, რომელიც არც ისეთი, ასე ვთქვათ, დალხენილია. არც ისეთი დალხენილი. აქ ჩანს ფიზიკური და სულიერი განცდები. აი ნახეთ, ფიზიკური და სულიერი განცდები, რომელიც საჭიროებს მოვლას, მოფერებას, განკურნებას, გესმით, განკურნებას, სიმშვიდეს. სიმშვიდეს მოითხოვს თქვენი ორგანიზმი. აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის, ჯერ მე ვნახავ, თავს უფლებას მივცემ. მოიჩქარის სიტუაცია, რომელზედაც აუცილებლად უნდა დაფიქრდეთ, შეიძლება რაღაც ისეთი მცდარი ნაბიჯი გადადგათ, ამიტომ ყველანაირად აწონდაწონეთ. თქვენ როგორ ელოდებით ამ სიტუაციას? როგორ ელოდებით, ნახეთ? მინდა გითხრათ, თქვენ ბრძენი ადამიანი ვბრძანდებით, რასაც წეღან ვამბობთ, ზუსტად შინაგან ხმას უსმენთ, შინაგან ინტუიციას. თქვენ გაქვთ კარგი ინტუიცია. რას მოგიტანთ ეს? აი, რას მოიჩქარის თქვენგან? რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ, ეს ცოტა ერთგვარი სტრესია. აბა ვნახოთ, როგორი სტრესია ეს? სასიხარულო თუ სევდიანი? აბა ვნახოთ, მე თვითონ ვნახავ ჯერ. სტრესი, რომელიც ცოტა არ იყოს დაგაბნევთ, რაღაცა ქაოსს შეგიქმნით გონებაში და არ იცით როგორ მოიქცეთ. აი, ეხლა კი შემიძლია გაჩვენოთ თამამად სტრესი, რომელიც ახალ ხედვას გამოიწვევს თქვენში, რაღაც ახლებურად დაინახავთ სიტუაციას და რასაც აქამდე, როგორც აქამდე ცხოვრობდით, ხო? აი, თქვენ მოისურვებთ, თქვენი ნება იქნება და თქვენი სურვილი, რომ ახლებური გზით განაგრძოთ ცხოვრება. ნახოთ გამართლება თქვენ ცხოვრებაში როგორ ხდება. გამართლება. თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან დიდი. ძალიან დიდი. თავარია ჭკვიანურად გამოიყენოთ ეს შესაძლებლობები. არ ძალიან მაღლა არაფრინდეთ, ხო? წარმატების მოპოვების შემთხვევაში. არ დაგავიწყდეთ, რომ რაც უფრო მაღლა აფრინდებით, მე შეიძლება დაკარგოთ ეს ზომიერების შეგრძნება და უკან დაბრუნებაზედაც უნდა იფიქროთ. იქნებ დაგჭირდეთ, ხო? ხო ესეა. ამიტომ ზომიერება ყველაფერში, წარმატებაში,
და ყველაფერში სამყაროს უყარს ზომიერება. ზომიერების კანონი, დაუწერელი კანონი. ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. ვნახოთ, რას გიმზადებთ მომავალი. მომავალი რას გიმზადებთ? მოგიწოდებთ, რომ იყოთ ფრთხილად, ცოტა ისეთი ადამიანების მიმართ, რომლებიც ამზადებენ ერთგვარ რაღაც ხაფანგს თქვენს მიმართ. შეიძლება მამაკაცის სახით გამოჩნდეს პიროვნება, რომელიც გეტყვით, რომ მე შენი ერთგული ვარ, მომყევი მე, მე შენთვის ყველაფერი კარგი მინდა, ძალიან ისეთი ლამაზი მშვიდი სახით გეუბნებათ ამას, მაგრამ გულის სიღრმეში სულ სხვას ფიქრობს. აი ამ ნიუანსებში იყავით ფრთხილად. თქვენი ჰარმონიული სიტუაცია ჩანს, თქვენი მოტყუება არც ისეთი ადვილი არ არის, შეიძლება ეს იყო წარსულში უკვე, მაგრამ თქვენ ეხლა თავს გრძნობთ ძალიან კარგად, ძალიან ჰარმონიზირებულად სამყაროსთან, თქვენ წარმატება გელოდებათ, დიდი წარმატება გელოდებათ თქვენ. ესე იგი, რაც შეეხება ამ ადამიანს, აი ამ პოლიტიკო, ნუ თქვენ ერთგვარ პოლიტიკას რომ ატარებს თქვენთან, ხო? თავის აზრებს გახვევთ თავს. თავის აზრებს. უნდა რომ ისე მოიქცეთ, როგორც მას სურს. აი ეს აკონტროლეთ. უნდა რომ რაღაც თავისი მიმართულებით წაგეყვანოთ. ანუ თქვენ ძალიან კარგი აზროვნება გაქვთ თქვენი. მინდა გითხრათ, თქვენ არ გჭირდებათ აი ასეთი ადამიანის აზრები, რომელიც უფრო თავის თავზე ფიქრობს. ნახოთ ახლა მომავალს როგორ ხედავს უშოცენტარო. აი ნახეთ როგორ ხედავს. როგორ ხედავს, იცით რა არის? მეთან გარიდებთ ამ არკანებს და ჯერ მე ვნახულობ, იმიტომ რომ მინდა რომ კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ და არ დაპროგრამდეთ. აი ნახეთ როგორი კარგი მომავალი გელოდებათ. თანამონაწილეობა, მეგობრული კონტაქტურობა, სამყაროს თანადგომა, ენერგიები, ოთხიანი, დაბალანსებული ენერგიები გაქვთ. თქვენი წარმატება. თქვენს წარმატებას როგორ ხედავს? თქვენს წარმატებას. თქვენ წარმატებული ადამიანი იქნებით, ნახეთ. სამყარო თქვენს გვერდით არის. ეს არ დაგავიწყდეთ. სამყაროს უყარხართ თქვენ, სამყარო ზრუნავს თქვენზე. აი ეს ჩაიბეჭდეთ თავში. თქვენს თავს უთხარით, სამყაროს უყვარვარ მე. სამყარო ზრუნავს ჩემზე. ეს არა მარტო თქვენ ვიზიტას თქვათ, რეზონირდა ეს ინფორმაცია, არამედ ყველას გეუბნებით. ეს არის ერთგვარი აფირმაცია, სასარგებლო ძალიან. და შეიძლება იყოს ლოცვის ტოლფასი. აფირმაცია, რომელიც დღეში რამდენჯერმე გაიმეორეთ, როცა გაგახსენდებათ. სამყაროს ზრუნავს ჩემზე. სამყაროს ვუყვარვარ, სამყაროს ზრუნავს ჩემზე. სამყარო მას უდგმულებს, სამყარო მაძლევს ენერგიას. სამყარო მაძლევს ყველანაირ სიკეთეს. სამყარო მაძლევს ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ვიზას რა პრობლემა აქვს, ხო? აი იმაზე უნდა თქვათ, ის დაუკავშირეთ აი ამ ფორმულას. სამყაროს ვუყვარვარ მე. სამყარო მაძლევს წარმატებას. აი ეს აფირმაციები ჩამოწერეთ და გაიმეორეთ დღეში რამდენჯერმე. და ბოლოს, რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ჯერ მე ვნახავ თქვენი ნებართვით. სასწაული, გადასარევი არგანი ამოვიდა თქვენთვის. რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ეს არის სიუხვე. სიუხვე, მადლი, სამყაროდან მადლი. დიდი მადლი, ყველანაირად, ყველა სფეროში გამართლება. გამართლება ყველა სფეროში, ხალხო. რა კარგია, როცა აი ამ შეკითხვაზე აი ასეთი ძვირფასი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. მე ყოველთვის მიხარია, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის და ვიცი, რომ თქვენც გიხარიათ. ეს არის კმაყოფილება და სხვათაშორის ისეთი ადამიანი, აი ეს. ისეთი ადამიანი, რომელსაც ხიბლი არ ახასიათებს. ამ ადამიანს გამოუცდა ყველაფერი. ცუდი, ცუდზე ცუდი, კარგი, კარგზე კარგი, მაგრამ ხიბლში არასოდეს არ ჩავარდნილა და არის გაწონასწორებული. სწორედ აი ასეთი ადამიანი მიაღწევს ძალიან ბევრ ამეს, რომელიც წარმატებულია და თან თავმდაბალიც არის. ხო გესმით, რასაც ვამბობ? თავმდაბალი, წარმატებული ადამიანი. ასეთ ადამიანს ყოველთვის ექნება და ექნება სამყარო, ყოველთვის მიაწვდის მას მადლს, წარმატებას, მეტ და მეტ სიკეთეებს.
ამიტომ გეუბნებით, რომ თქვენი შესაძლებლობები, რომელიც აი აქ გამოჩნდა, აი ნახეთ, თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან მაღალი. Убравт არ დაგავიწყდეთ, რომ ძალიან მაღლა არაფრინდეთ. Ზომიერება დაიცავით. Ზომიერება მიღწეულ წარმატებას სჭირდება ზომიერება. Აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო. Нахეთ რა კარგი. Акедан შემიძლია რამდენიმე არკანი ამოვარჩიო, როგორც პროგრამა, ისე. Აი ესეც ძალიან კარგია. ესეც ძალიან კარგია. Აი ცალ-ცალკე გაჩვენებთ და შეგიძლიათ დასკრინოთ და მედიტაცია ჩაატაროთ აი ამ არკანებზე. ჩაუღრმავდით, დააკვირდით თითოეულ არკანს, ნახეთ რა მშვენიერი რა სილამაზეა. ჩაუღრმავდით ამ შინაარს, რასაც ხედავთ, ხო? აი ეს არის მაგალითად ბედნიერება, აი ეს კოსმოსიდან, სამყაროდან გადმოდის მადლი ადამიანზე. ეს არის წარმატების და დელფინები. ეს არის წარმატების ინფორმაცია. ის შუა კიდე, ეს როგორც გითხარით, ეს არის ბუდა, კმაყოფილი, მაგრამ არა ხიბლში ჩავარდნილი. პირიქით, სამყაროსთან ჰარმონიაში მყოფი. ეს კი ჰარმონიაში მყოფი სამყაროს ენერგიებთან. აი სამი არკანი და კიდევ გაჩვენეთ შემდეგ სამს. აი ესეც. მაგრამ წინა სამი ჯობდა. აი ესეც, ნახეთ, სამყაროს თანადგომა როგორი გაქვთ. ეს კიდე ახალი ხედვა და ბედნიერება, ვარსკვლავები საერთოდ ბედნიერებას ნიშნავს ტაროში. და აქ კი შინაგანი ხმა. შინაგანი ხმა და აგრეთვე ფიქრი. Ну, ფიქრის გარეშე ხო არ შეიძლება. Უნდა ვიფიქროთ. აბარა, მერტმარისთვის მოგცა გონება. ნაბიჯი არ გადადგათ ისე, რომ არ გათვალოთ. წალქოშა დინებები და ასე შემდეგ. აი ეს ორი პროგრამა, ასე ვთქვათ, სამ-სამი არკანით შედგენილი. დასკრინეთ, შეინახეთ. ვინც ვერ მოასწრო, გადაახვიეთ ვიდეო. დასკრინეთ და შეინახეთ მობილურებში, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს. აი მოსალოდნელ სიტუაციას და მიმართებაში, რასაც ელოდებით თქვენ, აი წუთი წუთზე. შეიძლება დღეს, შეიძლება ხვალ. აი ეს იყო, ესე იგი, ოშოძენ ტაროსგან ინფორმაცია და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რაც უნდა იცოდეთ, რაც უნდა მოხდეს წუთი წუთზე. რაც მოიჩქარეს თქვენკენ. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ. აა თქვენთვისაც აუცილებელია, როგორც აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, სამოტივაციოდ, რომ განვაგრძო მუშაობა თქვენთვის, თქვენს გასახარად. აა პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც. და იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზარი საშუალებით. 599-577-343. 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. თქვენთვის გაიშლება ვიდეოზარი საშუალებით ტარო. და თქვენ გეცოდინებათ თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შერჩეულ თემატიკაზე. თქვენ მიიღებთ ინფორმაციას, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.